მიმართე ჩვენ მერიას და ვთხოვე რომ გამოიყო ფართი მუსიკალურ სკოლაში მანამდე თეატრის ხელმძღვანელობას მიმართე. რატომღაც თეატრის ხელმძღვანელობა რამოდენიმე დღის დაგვიანებით უარი მითხრა, არგუმენტი ჰქონდა რომ იმ დღეს დაკავებულია და რაღაც ორგანიზება ხდება საბავშვო დღესთან დაკავშირებით, ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით. რაც შეეხება მუნიციპალიტეტის მერიას, ისეთი პასუხი გამცა, რომ ალბათ შეიძლება ითქვას სიცილიძლებს შევიკავე. თურმე მერიის ბალანსზე არსებული სააქტო დარბაზი, რომელიც განკუთვნილია ყოველთვის მისი მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის, ნებისმიერი შეხვედრებისთვის და რეალურად სააქტო დარბაზის ფუნქციაც ეს არის. გამიმარტავს რომ თურმე ერთი თუ ორი საათით რომ იქირავო დარბაზი, ამისთვის საკრებულოზე გაწყვეტილება ჭირდება. ასეთი აბსურდული პასუხი, ასეთი აბსურდული წერილი შეცხოვრებაში არ მახსოვს მე.